ჩვენი სამშობლო არის ძალიან ძვირფასი. იმიტომ კი არა, რომ ის ჩვენი გენეტიკური კოდია, მაგიტომაც, მაგრამ მარტო მაგიტო არა. საქართველო პირველ რიგში იმიტომ არის ძვირფასი, რომ იქ ქრისტია. ქართველმა ხალხმა უცნაურად მიიღო თავის სარწმუნოებად ქრისტეს ღმერთობა, თავისი კულტურის საფუძვლად და საძირკვლად აქცია. მართლმადიდებლობა არის ქართული კულტურის, ყოფიერების, ცხოვრების წესის საძირკველი, მასზეა ყველაფერი აღმოცენებული, საკუთარი სისხლი, საკუთარი ხორცი, საკუთარი ძვლები მისცა უფალს შესაწირავად. თემურლენგის პერიოდის შემოსევა რო ნახოთ, გაოგდებით, ქართველი კაცი პრინციპულად არ თმობდა ქრისტეს. მილიონობით ადამიანი, მილიონობით, შეიძლება უფრო, არ ვიცი, აი მთელი უზარმაზარი რეგიონები გაამუსულმანა თემურლენგმა. ქართველებს ვერაფერი ვერ მოუხერხა, ერწყილივით იყო და ვერაფერი ვერ უკა. ჩვენ ვწირავდით საკუთარ თავს ქრისტეს. შრომით, ოფლით, ლოცვით და მახვილით და მოვიტანეთ დღემდე ის წმენა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სამშობლო, ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ მას, ძალიან უნდა ვიზრუნოთ, რომ ის გვიყვარდეს და ძალიან უნდა ვიზრუნოთ, რომ იქ დაუბრუნდეთ, ჩავიდეთ ჩვენი აგურებით, რაც მოვიპოვეთ და ყველა ჩვენი აგური ჩავიტანოთ და ავაშენოთ და ჩვენს შვილებს, შვილიშვილებს და იმათ შვილებს კიდე დაუტოვოთ ის ადგილი, სადაც ისინი ქრისტეს იპოვიან.